კოტე გამარჯობა. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგებზე, მოსახლეობის განწყობაზე და ზოგადად სოციოპოლიტიკურ გარემოზე უნდა ვისაუბროთ და საუბარი დავიწყოთ რეიტინგების, პოლიტიკური პარტიების რეიტინგების შედარებით, რა განსხვავება აჩვენა მაგალითად გაზაფხულზე გამოქვეყნებული შედეგების შემდეგ, როგორც ქართული ოცნებით, ასევე ერთიანი ეროვნული მოძრაობის რეიტინგი შემცირებულია. Რომ შეაფასოთ, რას გვეუბნება ეს მონაცემები, როგორც პარტიების ლეგიტიმაციაზე, ასევე მოსახლეობის განწყობებზე და თავად პარტიები როგორ აღიქვამენ მსგავს შედეგებს. Გამარჯობა, მადლობა მარიამ მოპატეჟებისთვის თქვენ და მთელ ჰეშტეგის ჯგუფს. Რაც შეეხება შეკითხვას, ის დინამიკა აკლების პარტიების რეიტინგის, რაც უკანასკნელმა კვლევამ აჩვენა, პრინციპში ახალი არ არის და ბოლო შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ტენდენცია ასეთია. Მაგრამ ჩემთვის ყველა საინტერესოა ალბათ აქ, თუ როგორ რეაგირებენ პარტიები ამ შედეგებზე, რომლებიც ვთქვათ დინამიკა, როგორც ასეთი უცვლელია და კლებისკენ არის მიმართული. Მე როგორც მოვისმინე მასმედიის საშუალებები, ძირითადად მათი პასუხი ამ შედეგებზე არის ერთი მხრივ ქართული ოცნების მხრიდან, რომ ის არენდობა ამ ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევებს და ამიტომ მისთვის რელევანტური არ არის ეს შედეგები და მეორე მხრივ ოპოზიციური პარტიები, ნაციონალური მოძრაობა თუ დანარჩენი პარტიები, რომლებიც ამ კვლევის მიხედვით ფაქტობრივად კითხვის ნიშნებში დგას, მათ მიერ 5%-იანი საპარლამენტო ბარიერის გადალახვის საკითხი ასევე არავლენ ამენიშნებს, რომ ძირეულ უცვლელებს აპირებენ ან პარტიის შიდა ორგანიზაციული კუთხით, ან მათი პოლიტიკების შემუშავების მიმართულებით, რასაც ხალხს ამოზოდნენ წლების განმავლობაში და რასაც ეს კვლევაც ადასტურებს, რომ ფაქტობრივად ეფექტური მათთვის შედეგის პონტანი არ არის. Თქვენ აღნიშნეთ მაგალითად ნდობის საკითხი, პარტიები რამდენად ენდობიან მსგავს კვლევებს, თუმცა ამ გამოკითხვის შედეგებში ასევე არის მოსახლეობის დამოკიდებულება, მოსახლეობა რამდენად ენდობა საქართველოს პოლიტიკურ პარტიებს და ამ შეკითხვაზე ამჟამად დადებითი პასუხი იყო მხოლოდ 15%. ასევე არის სხვადასხვა გადანაწილება პასუხების. ამ შემთხვევაში და ნდობის საკითხთან მიმართებით საინტერესოა ზოგადად პოლიტიკური ველი და გაჟღერებული, ასე ვთქვათ, მოსაზრებები, დისკურსი, რომ შევაფასოთ, რითი არის განპირობებული თქვენ შეფასებით დღეს საჯარო პოლიტიკა, რა აკლია მას, როგორი დისკურსი, ნარატივი შემოაქვს პოლიტიკურ პარტიებს, როგორც მართველს, ასევე ოპოზიციას. თავიდან უნდობლობაზე რომ ვისაუბროთ, ჩემი აზრით უნდობლობას მნიშვნელოვანი მიზეზი განაპირობებს თავად პარტიის საქმიანობა და მათი მუშაობის წესი. ჩემი აზრით, ვერც ერთ დღეს პოლიტიკურ ველზე არსებულ პარტიას ვერ უწოდებთ პარტიას ამ ცნების კლასიკური გარდებით, ვერც სტრუქტურულად და ვერც შინაარსობრივი მნიშვნელობით, იმიტომ რომ მათ არ აქვთ ცოცხალი მოქმედი რეგიონული ორგანიზაციები, სადაც ისინი რომლის მეშვეობით ისინი დაიკონტაქტებიან მოსახლეობას მთელი საქართველოს მასშტაბით, გააგრძელებენ თავიანთ იდეებს, შემოიკრებენ მხარდაჭერებს ამ ორგანიზაციების სიცოცხლის უნარიანობის არარსებობაზე, მათ შორის მეტყველებს ისიც, რომ ჩვენ არ ვინახავს ბოლო წლებში ვინმე ახალი სახე, რომელიც დაწინაურდებოდა პარტიის რიგითი წევრიდან, ასე ვთქვათ, და გახდებოდა ამ პარტიის თავმჯდომარე ან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრი ამ თუ პარტიაში. ესე იგი, პარტიების სტრუქტურა არის წინასწარ განსაზღვრული, საკმაოდ იერარქიული, განსაზღვრულია და მუდმივი და უცვლელია, რაც თავარია, ვინ იქნება ამ პარტიის ლიდერი და რეალური ხელმძღვანელი, და აქ შიდა დემოკრატიის და რამე ცვლილებების სიახლის შანსი ფაქტობრივად არ არსებობს. Მაგრამ გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ შინაარსი, რასაც ეს პარტიები თავაზობენ მოსახლეობას, ფაქტობრივად ერთხვევა ერთმანეთს და ის პოლარიზაციაზეც საუბრობენ ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, არა იდეოლოგიურ საკითხებზე განსხვავებული შეხედულებებით არის გამოწვეული, არამედ პირადი დაპირისპირებებით და იმ მედია ისტერიით, შეიძლება ითქვას, რომელზეც ორივე პოლიტიკური ძალა პიროვნულ თავდასხმებისთვის იყენებს თავის დაქვემდებარებულ მედიას ფაქტიურად. მაგრამ რეალურად ყველა პოლიტიკური პარტია, რაც წარმოდგენილია დღეს საქართველოში, შეგვიძლია უდიდესი უმრავლესობა 98%-ი მაინც ალბათ
მივაკუთვნოთ მემარჯვენე ცენტრისტულ ძალებს, რომლებსაც ყველა მნიშვნელოვან სოციალურ-ეკონომიკურ საკითხზე აქვთ ერთა იგივე ხედვა. ძალიან დიდწილად ემთხვევა მათი შეხედულებები ამაზე და აქ სიახლის შესაძლებლობა ასევე არ არსებობს არც შინაარსის კუთხით და როგორც ვთქვით, არც სტრუქტურული კუთხით, იმიტომ რომ ეს პარტიები მონოლითურად ერთი ლიდერის ირგვლივ არიან შემოკრებილი. ასევე მნიშვნელოვანი სიღატაკეზე შინაარსის კუთხით მიგვითითებს ისიც, რომ პარტიები არ თვლიან საჭიროდ კარგო იდეოლოგიური სიმკვეთრე მისცემს თავის პოზიციებს, ხშირად წარმოდგენას არ აქვთ ამ დაყოფის შესახებ და პირიქით ამ საკუთარ არათუ საკუთარ სიზუსტე და ამედ სიძლიერეთაც კითხულიან. არა და ჩვენ მსოფლიო პოლიტიკურ ტენდენციას და პრინციპში გლობალურ პროცესებს, რაც სხვადასხვა კოვიდ თუ ასე შემდეგ აი ფაქტობრივად გლობალური ომის ეპოქაში ვართ, მოიტანა თუ გადავაკვირდებით, ნახავთ რომ გარკვეული სიმკვეთრე იდეოლოგიური მათ შორის მსოფლიოში შეიძინეს პოლიტიკურმა ძალებმა და ის რომ პოლიტიკური ძალები დაიყოს მემარცხენე თუ მემარჯვენე ბანაკად, ეს რაღაც წარსულის გადმონაშთი არ არის, არამედ დღევანდელ თანამედროვე პოლიტიკური რეალობის ნაწილია მთელ მსოფლიოში და საქართველოს სამწუხაროდ საქართველოში ამხრივ ეს ამ სიტუაციიდანაც კი ამოვარდნილი ვართ და თანამედროვე კონტექსტიდან და თითქოს დარჩენილი ვართ 20-საბჭოთა 90-იანი წლების ვითარებაში, როცა ხდებული იყო, რომ ყველა პარტია უნდა ყოფილიყო მემარჯვენე ან მემარჯვენე ცენტრისტული და ეს იყო ერთადერთი ნორმა პოლიტიკური სივრცისთვის და სხვა ყველაფერი ანომალია. რაც შეეხება რეალურად მოსახლეობის საჭიროებებს, წუხილებს ამ პოლიტიკური თავდასხმების შიდა პარტიული თუ პერსონალური თავდასხმების მიღმა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რასაც აქვს ხშირად ადგილი პარლამენტში თუ მის მიღმა პოლიტიკურ პარტიებს შორის, ასევე საგულისხმოა და საყურადღებო იყო გამოკითხვის ნაწილი, სადაც ჩანს, რომ მოსახლეობის 72% სურს მომავალ არჩევნებში ახალი პოლიტიკური პარტიები იხილოს მესამე ძალის მოლოდინი ერთგვარად მოსახლეობის რას გვეუბნება ეს მაჩვენებელი ზოგადად გამოკითხვაზე, მოსახლეობის განწყობაზე და ასევე ზოგად საჭიროებებზე. მესამე ძალის მოლოდინს არ დავარქვევდი, მაინდამაინც ეს უბრალოდ არის გაუცხოება ალბათ ჩემი შეფასებით მოსახლეობასა და პოლიტიკურ პარტიებს შორის. გავაგრძელებ ცოტათი წინა პასუხიდან გამომდინარე, ჩემი აქვით და მგონი მოსახლეობაც ამას იზიარებს, რადგან ამდენი პროცენტული რაოდენობით უსადებს უნდობლობას მართველ და არასრულ მართველ პოლიტიკურ ძალებს. ეს არის ძირითადად იმით განპირობებული, რომ ხელისუფლების პარტიები არიან კლიენტარისტული ჯგუფები, რომლებთა უკან დგას კონკრეტული ბიზნეს ინტერესი და ეს ბიზნეს ინტერესი თანაკვეთას ვერ პოულობს მოსახლეობის უმრავლესობის რეალურ საჭიროებებთან. არათუ თანაკვეთას ვერ პოულობს, არამედ უდიდეს საპირისპიროა, ფაქტობრივად დაპირისპირებულია და ბუნებრივი ამის გამო პარტიის პოლიტიკა, რომელსაც კონკრეტული ბიზნეს ჯგუფი ლობირებს, შეუძლებელია იყოს გადაკვეთაში მოსახლეობასთან, რომელსაც აზუხებთ მაგალითად უმუშევრობის, მაღალი ფასების, სიღატაკის ზოგადად პრობლემები. მაგრამ გარდა ამისა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორიც, რომ ვერ ხერხდება ამ სიტუაციიდან გამოსავლის მოძებნა. იგივე მესამე ძალა, რაც ახსენეთ, ახალი პოლიტიკური პარტია შეუძლია დაასოს ადამიანთა ჯგუფს, ჩაატაროს ხელობა, მისცეს ამას იურიდიული ფორმა და დარეგისტრირდეს როგორც პოლიტიკური პარტია, მაგრამ ეს თვისობრივ ცვლილებას, რა თქმა უნდა, არ გამოიწვევს. პარტიას რეალურად მაშინ შეიძლება კონდეს შინაარსი, თუ ის იქნება გარკვეულ სოციალურ ბაზაზე დაყრდნობილი, გამოხატავდეს გარკვეულ სოციალურ ჯგუფის ინტერესებს და ეწოლება საზოგადოებრივი ორგანიზაციები მხარდამჭერი მისი პოლიტიკისა. და ესეთი პროცესი შეუძლებელია ერთ ან ორ დღეში მოხდეს. ეს საკმაოდ ხანგრძლივი, რთული და შრომატევადი პროცესი არის ყველა ქვეყანაში და საქართველოშიც ესე უნდა იყოს წესით. ამიტომ მოლოდინი იმისა, რომ მესამე ძალა უცებ გამოჩნდება და გაარღვევს ამ დიქოტომიას თუ იმ სიცარიელში ავსებს, რაც არის პოლიტიკურ ბელზე, ჩემი აზრით არ იქნება გამართლებული და ჩვენ ასეთი უცებ გამოჩენილი მესამე ძალის სახით შეიძლება დიდი ალბათობით მივიღოთ ისეთი მსგავსი პოლიტიკური პარტია, როგორიც დღეს გვაქვს, ანუ მას ისევ დაუდგება
თვის მოკლეშვალეთში დობის პრობლემა მოსახლეობასთან და მისი რეიტინგი საკმაოდ ჯამში ძალაყლებისკენ ისევ ამონდობლობის გამო. კოტე, თქვენ ერთგვარად აღნიშნეთ უმუშევრობა, სიდუხჭირე, ის სოციო-ეკონომიკური გამოწვევები უფრო ურცლად რომ მიმოვიხილოთ, რაც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს და ერთგვარად ყურადღების მიღმარჩება ისევ და ისევ შექმნილი პოლიტიკური ნარატივებიდან გამომდინარე, როგორ ცხოვრობს ხალხი საქართველოში და რა გამოწვევებთან, რა პრობლემებთან უწევთ ყოველდღიურად ჭიდილი. ეს გამოწვევები ამხრივაც ყველა სოციალური გამოკითხვა ვერ მოგცემდა რამე ახალ შედეგს და მიგნებას, ეს უცვლელია ფაქტობრივად ყველა 30 წლის განმავლობაში და ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებელ საქართველოს განვითარების, ხصوصად განვითარებლობის ერთ-ერთი პირდაპირი შედეგი და ასახვა ის, რომ უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი არის, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობა კვლავ სიღარიბეში ცხოვრობს და იძულებულია გაიქცეს ქვეყნიდან ელემენტარულად თავის გადასარჩენად და საჭირო საქონლად. ეს ბოლო 30 წლის ტენდენცია ფაქტობრივად და რა თქმა უნდა ეს ბოლო სოციალური გამოკითხვებში ჩანს იმ მაღალ ფასებთან და ინფლაციასთან ერთად, რაც კიდევ ცალკე მიზეზად გამოიკვეთა ბოლო სოციალური გამოკითხვით და აი სწორედ რუსეთ უკრაინის ომმა და იმ რუსი ვიზიტორების დიდმა ნაკადმა, რომელიც საქართველოს მოაწყდა, ამ ფასებზე რა თქმა უნდა თავის დამატებით კიდევ გავლენა იქონია და გაზარდა მოსახლეობის ერთი ეკონომიკური ყოველდღიური ცხოვრების ხარჯები რა თქმა უნდა. მაგრამ აქ კიდევ ისევ მნიშვნელოვანია ის, თუ რა პასუხისმგებლობას გძლობს ხელისუფლება პირველ რიგში და ზოგადად პოლიტიკურ სპექტრი ამ პრობლემების მიმართ. ძირითადად ჩვენთან პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს ასე თქვა დაიჯიბრები არ იმაში, თუ ვინ უფრო მეტად შეინიციერებს საკუთარი პასუხისმგებლობის ზონას და იმ მოვალეობებს, რაც ხელისუფლებას მართალ პოლიტიკურ ძალას შეიძლება ეკისრებოდეს. ან შეიძლება კარტელოსნება არ ენდობოდეს თავის პოლიტიკურ რეიტინგს და რა თქმა უნდა ისინი თქვენ რომ მათთვის არ არის სანდო ის მონაცემი, რასაც სოციალური გამოკითხვა აჩვენებს, მაგრამ საინტერესოა თუ ენდობიან იმ შედეგებს, რასაც სიღარიბის, უმუშევრობის და ზოგადად სიდუჭირის შესახებ მოსახლეობა აფიქსირებს ამ გამოკითხვებში. და თუ არ ენდობიან, მაშინ ესე იგი აცდენილია საერთოდ იმ რეალობას, რაში ჩვენ ცხოვრობ და თუ ენდობიან და ჯერათ ამ ფაქტების, ამ პროცენტული მაჩვენებლის, მაშინ რაში გამოიხატება მათი პასუხისმგებლობა იმის ფონზე, რომ 9 წლიანი ფაქტობრივად 9 წლიანი მმართველობის შემდეგ ეს პრობლემები ისევ ისეთი სიმძლავრით დგას საქართველოში, როგორიც კანტონოსების ხელისუფლებაში მოსვლამდე იდგა და ეს პრობლემები არ იცვლება წლიდან წლამდე. ამიტომ აქ ისევ პრობლემა წარმოადგენს ის, რომ პასუხისმგებლობისგან გაქცევა და თავის ალიდება ხდება როგორც მმართველი პოლიტიკური ძალების მხრიდან, ასევე ოპოზიციური პარტიების მხრიდან და მიუხედავად იმისა, რომ წლიდან წლამდე თვითონ თვითონ ფიქსირდება სოციალურ გამოკითხვებში ეს პრობლემები, ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია წავიკითხოთ, რაღაც გავუზიაროთ ერთმანეთს, ან აღვხობთ, ან ასე შემდეგ, თუმცა რეალურ გამოხატულებას ეს შედეგები მაინც ვერც აღარ ყოლებს რეალობაში, პოლიტიკაში და ვერც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე გავლენას ვერ ახდენს. მედიების კუთხითაც იგივე პრობლემა არის შემიაზრდით, რაც პარტიების მიმართულებით. აქ მედია ბაზარი საქართველოში საკმაოდ მცირეა, სარეკლამო ბაზარი პირველ რიგში და აქნა შემოსავალი მედიებისთვის ძირითადად პრინციპში გადაჯაჭვულია და დაკავშირებულია მაინც მსხვილი პოლიტიკური პარტიების შემოსავალთან და ფაქტურად ერთ და იგივე ფინანსურ წყაროებზე ვსაუბრობთ ძირითადი მედია საშუალებების და პოლიტიკური პარტიების შემთხვევაში. ამიტომ მათი დღის ეს რიგი არის არაპოლიტიკური, არამედ პირდაპირ პარტიული, ანუ კონკრეტულ პარტიის დღის ეს დღის ეთხება და იქიდან გამომდინარე სოციალური გამოკითხვა გვეუბნება, რომ ამ პარტიების დღის ეს რიგი აცდენილია მოსახლეობის ინტერესებს და მათ შორის ნდობა არ არსებობს. უნებრივია ვერც ამ პარტიას დაკონტებარებული თუ და მასთან მჭიდროდ დაკავშირებული მედიის ინტერესები დაემთხვევა საზოგადოების სურვილებს და ჩვენ თუ მედიის, ქართულ მედიის ეთერში არის საუბარი ამ პრობლემებზე, რაც ეხლა ვახსენეთ, სიღარიბე, ეკონომიკური პრობლემები,
მუშაობა და ასე შემდეგ. აქაც საუბარი არ არის არადროს რამე რეალურ გამოსავალზე ან კონკრეტულ პოლიტიკებზე, რაღაც შეიძლება შეცვალოს ეს სიტუაცია. აქ უფრო ისევ მოსახლეობის დადანაშაულებას ხედავთ, რომ წარმართია მოსახლეობის ნაწილი დერფნის საკმარის დოვლად, ან არსებობს რაღაც ბუნებრივი დაუძლებელი პრობლემები, თითქოს ბუნებრივი კატასტროფა, რამაც გაწირა საქართველოს ესეთ სიღარიბისთვის და ჩვენ კიდევ რამდენიმე წელი თუ ათწლეული უნდა ვიმოდოთ, სანამ დასტაბილდება და გამოსწორდება ეს სიტუაცია. ეს ერთადად ქართული ოცნების დაქვემდებარებული მოდიას გულისხმობ. მაგრამ აქაც მსგავს პრობლემა ძირითადად არის შემი აზრით სოლების, რომ მედიასაც და პარტიებსაც მსხვილი ბიზნეს ჯგუფები მართავენ და ბუნებრივია ისინი საკუთარ დღის წესრიგს განახობენ მათ და საზოგადოებრივი ინტერესები ან საზოგადოებრივი კონტროლი ამ მედიის საშუალებებზე არ არსებობს ფაქტიურად. და ბოლოს კოტე მნიშვნელოვანია ასევე ვისაუბროთ, თქვენ აღნიშნეთ წინა კითხვის ფარგლებში, რომ ასევე საყურადღებოა თუ როგორ ხედავს ხელისუფლება ერთგვარად პასუხისმგებლობას, თუნდაც იმ სოციალური გამოწვევების და პრობლემების აღიარება მოგვარებაში, რის წინაშეც არის მოსახლეობა დღეს. მეორე მხრივ ასევე საინტერესოა თუ როგორ მუშაობს ხელისუფლების პროპაგანდა, როგორც ამ არსებულ სოციო-ეკონომიკურ პრობლემებთან მიმართებით, ასევე ერთგვარად დეზინფორმაცია ყველაზე ხშირად ოპოზიციის ან ისევ და ისევ საერთაშორისო პარტნიორების, საერთაშორისო პოლიტიკოსების მიმართაც ამ ბოლო დროს ყველაზე ხშირად ხდება ნარატივი ომის და დესტაბილიზაციის თემით, ერთგვარად მანიპულირება. ამ თემაზეც რომ ვისაუბროთ, როგორ აისახება და რა გავლენა აქვს ამ პროპაგანდას როგორც მოსახლეობის განწყობაზე, ასევე ქვეყნის მომავალზე, რადგანაც ერთგვარად ეს წელი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მომავლისთვის, რაც ისევ და ისევ ამ გამოკითხვით მოსახლეობის უმრავლესობას სურს, რომ ქვეყნის მომავალი სწორედ ევროკავშირთან იყოს კავშირში. ჩემი აზრით, ქართული ოცნების პროპაგანდა საკმაოდ დახვეწილი და წარმატებულია. აქაც რაღაც უზარმაზარი სიახლეები და ახალი მიგნებები არ ქონია იგივე სააკაშვილის პერიოდში და უფრო ადრე შევარნაძის, როდესაც ეს დამახასიათებელი იყო ერთგვარი ტრის ხატის შექმნა გარკვეული გარე რუში და სუბიექტების, აქტორების მიმართ, და ამით ეს აძლევს საშუალებას ხელისუფლებას, რომ აიღიდოს პასუხისმგებლობა. არამხოლოდ პასუხისმგებლობა აიღოს, არამედ ძირითადი საზოგადოებრივი დისკუსიის და განხილვის თემა გადაიტანოს მისთვის მისაღებ ან იმ მოედანზე, სადაც მოკლედ მას გამარჯვება დარჩება და არ ისაუბროს ისეთ თემებზე, რაც მისთვის დამაზიანებელია და რაც მის ტრეიდინგზე თუნდაც კარგად არ აისახება. ამას ქართული ოცნება ალბათ ყველაზე წარმატებულად აკეთებს წინამორბედ ხელისუფლებებთან შედარებით. ბუნებრივია ამას ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, მთავარი ოპოზიციური, ყველაზე დიდი მხარდამჭერის კონე ოპოზიციური ძალის დღემდე ნაციონალური მოძრაობის წარსული და ის გამოცდილება, რაც მათი მმართველობის პერიოდში დააგროვა ამ პოლიტიკურმა ძალამ. მაგრამ ამის გარდა ფაქტობრივად ოცნება თავისი საინფორმაციო არხების საშუალებით იქნება სოციალური ქსელები თუ ის ტელევიზიები, რომლებიც აკონტროლებს, ის ფაქტობრივად მუდმივად კულტივირებს იმ იდეებს, რაც მისთვის ხელსაყრელია ძალაუფლების შესანარჩუნებლად, და მუდმივად აწუთის, ასე ვთქვათ, საინფორმაციო საზრდოს თავის სამორჩეველს, რომ არ იქნას ყურადღება გადატანილი მისთვის უსიამოვნო და არასასურველ თემებზე. ეს ომის საკითხი და ახალი პარტიის თუ ფრაქციის პოლიტიკური მოძრაობის შექმნა ქართული ოცნებიდან გამოსული დეპუტატების მხრიდან სწორედ ამ მიზანს ემსახურება, ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, მოსახლეობაში არსებობს ემზია შიშის გავარქვა და წუხელი ცოლთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ომი არ არის საქართველოს უახლოესი წარსულისთვის უცხო და გაუგებარი რამ, პირიქით ძალიან დამაზიანებელი და მტკივნეული გამოცდილება გვაქვს ამასთან დაკავშირებით, როგორც ადამიანური დანაკარგის, ისევე სხვა დანაკარგების მხრივაც. და რა თქმა უნდა, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა დღესაც განწყობილია, რომ შეინარჩუნოს მშვიდობა და არ განიცადოს ისევის გამოცდილება, რაც ომსთან ახლავს. ამას ქართული ოცნება ძალიან კარგად იყენებს და ცდილობს თავის ეკონომიკურ ბაზარს
აკურთხა დააყრდნოს სწორედ ამ მშვიდობის შენარჩუნების და გარკვეული სტაბილურობის შენარჩუნების სურვილს, რაც ქვეყანაში ობიექტურად არსებობს და ეს გასაგებიც არის, რა თქმა უნდა. მაგრამ რამდენად ამის საწინააღმდეგო ნარატივი ან ამის საწინააღმდეგო საინფორმაციო სტრატეგიაც არ არსებობს ოპოზიციური პარტიების მხრიდან, ჩვენ ძირითადად ვხედავთ ისე რომ პრაგმატურ მოწოდებებს ევროატლანტიკურ სივრცეში საქართველოს გაერთიანების შესახებ, რაზეც პრინციპში რაც დეკლარირებულია უკვე საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან და არც მოსახლეობის უმრავლესობის მიერ არ არის უარყოფილი და ამას პირდაპირ არც ქართული ცნება არ ეწინააღმდეგება, ყოველ შემთხვევაში უშუალოდ მათი ლიდერების საჯარო დისკურსის გზით. მაგრამ თუ როგორია ქართული ოცნების სტრატეგია და რას ეხმობა ძირითადად, ამას ვერაფერს ვერ უპირისპირებს ვერც ოპოზიციას მათ შორის, ამიტომ ეს არის საკმაოდ წარმატებული და შედეგიანი უკვე დავინახეთ, რომ ქართული ოცნება მოახერხა ყველაზე ხანგრძლივად ძალაუფლების შენარჩუნება საქართველოში და სიტუაცია თუ შეუცვლელი დარჩა, ფაქტობრივად არ არსებობს მიზეზები, რაც ხელშეუშლის მათ მომავალში კიდევ ერთი ვადით არჩევისკენ ჩემი აზრით. დიდი მადლობა კოტე თემის ვრცელი მიმოხილვისთვის და ინტერვიუზე თანხმობისთვის. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ.